მესხური ტერასების აღდგენა დაიწყო მთის კალთებზე შეფანილი ხელოვნურად დაბაქნებული ტერიტორია, რომელიც მთელ საქართველოში უნიკალური არქიტექტურული ნიმუშია, მალე ძველ იერსახეს დაებრუნებს. პროექტს მეღვინე გიორგი ნათენაძე ბიზნეს პარტნიორებთან ერთად ახორციელებს. რატომ არის მესხური ტერასები უნიკალური, რამდენი ჯიშის ვაზი დაერგვება ტერიტორიაზე და პროექტის განხორციელების შემდეგ იქნება თუ არა ტურისტებისთვის მიმზიდველი მესხეთი. ამის შესახებ ჩვენი კორესპონდენტი ნინო ბერიძე გიორგი ნათენაძეს ექსკლუზიურად ესაუბრა. Акуши რაღაც დასასრულებლები იყო აქ სუმორჩით? ხო, ისინი დავასრულეთ. სუმორჩა. მე კიდე ბოლოს გამოვიდით თუ რაღაც არის და. ანუ გზარო გადის გზიდან აქეთ ფაქტურად მორჩა სამუშაო. ხეობამდე. არა, აქეთ ხეობაში ჩახვედით ხო ბოლომდე? ეს ხეობა აქამდე ისა გვაქვს დარჩენილი და იქით ამხარია კიდე. ტრადიციული მეთოდით ქვაქვაზე იდება და კედლების მშრალად ამოყვანა მიმდინარეობს. ახალგაზრდა მეღვინე მესხური ტერასების აღდგენა დაიწყო. შეპესე ვარძიის ტერასების დირექტორი გიორგი ნათენაძე პროექტს ორ ბიზნეს პარტნიორთან ერთად, TBC ბანკის პრეზიდენტთან მამუკა ხაზარაძესთან და ვიცე-პრეზიდენტთან ბადრი ჯაფარიძესთან ერთად ახორციელებს. ახალგაზრდა მეღვინე ამბობს, რომ 3 წელიწადში ტერიტორია მუნიციპალიტეტში ყველაზე მიმზიდველი იქნება. შესაბამისად განვითარდება აგროტურიზმიც. მესხური ჯიშის უნიკალურ ყურძენსა და ღვინოს კი მთელი მსოფლიო გაიცნობს. მორწყვის სისტემა იქნება თანამედროვე, იმიტომ რომ აქ ჩვენ ირიგაცია როგორც იყო, იმას ვეღარ გამოვიყენებთ, იმიტომ ჯერ ესეთ ტერასებს აზიანებს. გვექნება წვეთობრივი მორწყვის სისტემა. აქვე გავაკეთებთ მარანს, ტრადიციული მესხურ ოდას, სადაც ქვევრებში მოხდება ღვინის დაყენება, ნატურალურ ბიოხარისხით, ბიომიმართულებით ვიმუშავებთ. მესხური ტერასების აღდგენის სამუშაოებზე ის ადგილობრივები დასაქმდნენ, რომელთაც ქვაზე მუშაობა შეუძლიათ. 60-მდე ადამიანის მიერ შესრულებულ სამუშაოებს რესტავრატორი აკვირდება, რათა მშენებლობისას ხარვეზები არ გაიპაროს და უნიკალურ არქიტექტურულ ნიმუშს პირვანდელი სახე დაუბრუნდეს. კედლების ამოყვანა ხდება, რომ ძველი უნდა აღუდგინოს. არავით არის არც ცემენტი, არც სილა, არც სამშენებლო მასალა. მხოლოდ ქვა ალამაზად და არც დეკორატიულად არაფერი. აი ბუნებრივად როგორც ჩვენ წინაპარს ვიკეთებია და იმ სახით ვაღდგენთ, იმიტომ რომ ზოგი არის ისე მთლად და დანარჩენ რომელიც ახსადგენი იმას ვაღდგენთ ისევ ისე. ეს არის სიწმინდე. აი წარმოიდგინო შენი წინაპარი გააღვიძე. ეს ისეთი სილამაზეა და ღმერთმა ქნას რომ ყველგან მარტო აქ კი არა, ყველგან ესეთი რაღაცა დაწყებული იყოს. აი ესე აშენებული იყოს, ყველას ლამაზად, აი თავისი მანეთი მიეღოს. და სასიკეთო საქმე გააკეთებინოს ქვეყნისთვის. აი ეს ჯიში ეს ვაზი აქ სამუშაოების დროს, როცა ასუფთავებდნენ ტერიტორიას, გადაწვეს რაღაც ნაწილი, დიდი ბარათხები იყო, გამოჩნდა შემთხვევით ვაზი და იმ წუთშივე ესე მოაყარეს მიწა, დაუსხეს წყალი. ეს იმის ნიშანია, რომ ამდენი ხანი გავიდა, ისევ ფესვებიდან ამოხეთქა და ისევ ამოვიდა ეს ძველი უძლიერესი და ძალიან მაგარი საღვინე ჯიშია, უმაღლეს ხარისხის ღვინო გამოდის აქედან. მესხური ხარის თვალა, მესხური ცხენის ძუძუ, კლეტმაგარა, მესხური შავი, მესხური საფერავი და სხვა 24 ჯიშის ძირძველი ვაზი 23 ჰექტარზე გაშენდება. გიორგი ნათენაძე ამბობს, რომ 1 ჰექტარზე შესაძლოა 5 ტონამდე ყურძენი მოვიდეს. აღნიშნული ჯიშები მეღვინე მიმდებარე სოფლებიდან შეაგროვა, შემდეგ კი მისი იდენტიფიცირება მოახდინა. მოთხოვნა ძალიან დიდია მთელი სოფლიოს მასშტაბით, რადგან ახალი ჯიშებია, დაინტერესება ძალიან დიდია და შესაბამისად ყოველწლიურად უკვე აშენებული რო იქნება, გაშენებული ვენახები იქნება, რაოდენობაც მეტი გვექნება, უკვე მეტ ქვეყანაში შევიდნენ და მეტ გამოფენაში მივიღეთ მონაწილეობას. ძირითადად ნაწილს ალბათ აქაც გავყიდით ადგილზე. მესხური ტერასების აღდგენა, რომ სამცხე-ჯავახეთის აგროტურიზმს განავითარებს და მას მთელ მსოფლიოს გააცნობს, ამაზე ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგებელიც საუბრობს. ლევან ცაბაძის აზრით გიორგი ნათენაძე მხარისათვის მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს და ამიტომ კარგი იქნება თუ მას სხვა ბიზნესმენებიც მიბაძავენ. გამგებელი მესხეთში ღვინის წარმოების აღდგენას აუცილებლად მიიჩნევს. ვფიქრობ, რომ თუ ამ 20 ჰექტარზე გაშენდება ვაზი და ხალხი დაინახავს, რომ ეს მოქმედებს და ფუნქციონირებს, სხვა მფლობელებსაც გაუჩნდება სტიმული და მიბაძავენ და ამ ეს ტერასებზე მთლიანად გაჩნდება ისე ვაზი, როგორც იყო ოდითგანვე და მე იმედი მაქვს, რომ თელ მესხეთში ეს ტრადიცია აღდგება და ჩვენც ისეთივე ღვინის რეგიონი ვიქნებით, როგორიც ვიყავით. გიორგი ნათენაძე ტერასების აღდგენით მას შემდეგ დაინტერესდა, რაც მეღვინეობის სფეროში ჩაერთო და ვაზის ძველი მესხური ჯიშების შეგროვება დაიწყო. ახალგაზრდა ფერმერი ამ ეტაპზე 3 სახეობის ადგილობრივ ღვინოს აწარმოებს.